მე შემოვალ ეხლა. ვაჟი! დაგიბრუნდებით მეგობრებო. დაგიბრუნდით, მიესალმე ლუკა. გამარჯობა, გამარჯობა. დღეს ჩვენ ვიყენებთ ბრაულ სტარს. ჩემი ძის ხმაში ისმის, რადგან შემოსულია და არ გვინდოდა რომ გამოჩენილიყო, მაგრამ ოღონდ მე ეხლა ვიდეოს გადაღებას დავიწყებ და შემოვალ რა. და ჩვენი ძმაც უნდა გადაიღოს ვიდეო და შემოვა ხალხო. ეს არის Discord-ის საიტი და ესე ება ეს ყველაფერი. გამარჯობა. მაგთან მეგობრებო. ბიჭო, სად ხარ ე? აუ, მე მგონი ან ხარ დამატებული ე? სა მე ი მეგობრებო. მე ჩვენ ვიღებთ ბრაულ. ბიჭო, შენ რა გაწერია? გამოვადი. ბიჭო, აღარ მახსოვს რა გაწერია. უ, რა გაწერია მაგრამ. უ, ახ რა რა გაწერია არის? აი ხალხო, დაგიბრუნდებით მე და ლუკა, როდესაც დავიმატებთ ერთმანეთს. როგორ ჩავიქრე? დაგიბრუნდით ხალხო, აი ჩემი ძმაც შემოვიდა, მოდი ახლა ავირჩიოთ ბრაულერი, ვიცი ცოტა ბრაულერი მყავს, მაგრამ არა უშავს, ვიდეოებით ამას გავაძლიერებთ. მე და ლუკამ შეიძლება მაინკრაფტს გადავიღოთ ლუკა, ხო? ლუკა, შენც იღებ ვიდეოს? წეღან იღებდა და. არა, კაი. ხალხო, დამიწერეთ კომენტარებში თუ ისმის ჩვენი ხმა კარგად. ყვა, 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 ახლა გამახსენდა რომ ეს შორს ვერ ისმის, სამწუხაროდ. მოდი აქ. ლუკა. აა, დროგბა თუ ვიღაცამ გაიტანა. ლუკა, ილაპარაკე შენ. იმედია ხალხო შენ. ლუკას და ჩემი ხმა ისმის. This is so lame. კაი. ცოტა ხმა მაღლა ლაპარაკო. ბიჭო, ცოტა ჩუმად, ე, რა გაყვირებს, მესენჯერი კი არაა. ცოტა ჩუმე რა. შენ ჩემი ძის ხმაც ისმის, როგორც გითხარით ხალხო და რატომაც. უბრალოდ შემოგვიერთდა უნდოდა თამაში, მაგრამ ახლა ჩემი ძმა თამაშობს. დრო გამომო. გავიტანეთ ჩვენ ამ თამაში გოლი მეგობრებო, თვითონ ამ თამაშს ახლა გავაგრძელებ. Rare. გვიძი ჩემი და ყვირის, მაგრამ არაფერი პატარაა. დადი მიგად მიგა თუქციგ მა ბოის მღერის. კიდე ერთად ვარ და უბრალოდ ეგრე ვიღებთ რა. ბიჭო, აქ კამერა იმენა ხო ვერ გავასწორეთო. Lame. ხო, ამას აქეთ გადმოვიტანე მეგობრებო. არა, მაინც იქით მიდის ჩემი. კაი, არა. ლუკა რა ხდება ე? I could do this if I wanted to. იმა რომ წავიდე ყურეზე. აუ. დაგიბრუნდებით. ხალხო, აი რა ბრძოლები მიმდინარეობს თამაშობაში ჩვენი და გავიდა. Leave me alone. This is so lame. შენი ხმა წყდება ხოლმე. მიყავი თორე შენი ხმა რა წყდება? ბიჭო, ჩუმად რა! ბიჭო, ჩუმად გეხვეწები, ჩუმად არ გილია ლაპარაკი. ხალხო, დაუწერეთ კომენტარებში რა. რო გინდათ აგინეთ. უბრალოდ დაუწერეთ კომენტარებში რომ გაჩუმდეთ. ეს ვინ არის? ვიღაცა გარკვეულმა გაიტანა გოლი. ანუ მე მგონი მე ვარ იქ როგორც ვაჟიკო როგორც კვლავ. აუ გაგვიტანეს. გაგვიტანეს, წავაგებთ ეს ხელი ხალხო. ეს 10 წუთიანი დამოვა ან შეიძლება 8 წუთიანი, რადგან ჩვენ ახლა პირველად ვიღებთ ესე გახარებულები ვარ და მაგიტო ყვირის ჩემ ძმაც ხო ლუკა? ახლა რამელი ტური, მოდი ეს მოდი ბრაულერსაც შევცვლი თორე ახლოს გამომიძლო ძალიან ცუდია. არე და რა? ვინ ადარებდა? მე ახლა დავრედე. ბიჭო, ცოტა ჩუმად, აი ჩუმად რო ლაპარაკობ, კარგად ისმის შენი ხმა. და ტელეფონთან ახლოს იყავი, რომ კარგად ისმოდეს ხმა. აა ბიჭო. იმედი მაქვს ჩემი ძმის ხმა მართლაც რომ კარგად ისმის და ბიჭო ახლოს რატო მიმდივარ? ახლა იმას შევეჩვიე რომ ახლოდან ვარტყამდი. მაგრამ შეგეჩვიებით ყველაფერს ხალხო და ძალიან კარგიც იქნება. აი ხალხ მეგონა რომ გადავყევოდი. ანუ ბიჭო კიდე გამოვჭადი. ვა. იქ როგორ მოვარტყი? ნახეთ ახლა ხალხო. ნახეთ. ოპა, იმენა, ლუკა მე აუ რა გააკეთე? აუ ეს არ მოვაშლებ, მაგას არ მოვაშლებ. სუპერი არ უნდა მივაღებინოთ, თორე ყველა ანუ სულად რო წავაგეთ ეს. წაგებული გვაქვს. მიდი აქ დავდგეთ. ეგ არის აღარ მოусვათ, აღარ მოусვათ, იმენა აღარ მოусვათ. აღარ მოусვათ ეს. ეგ გაუკეთეთ. მოусვათ ეს. და წავაგეთ. არა. ოუ. ოუ, აღარ გააგრძელებ. გამოვედით ან. ოუ. აი, ავაცილი აღარ გვინდა. აი ეს არ მიყვარს. აი რატო აი კარგი რა ხარ. ეს რატო მაჯიკო ჩვენ შეტური. კაი. გაჩე. დაი დაურეჯე ხო. იმედი მაქვს დამილაიქეთ ამ ვიდეოს და გამოიწერთ არხი და შემდეგ ლუკას ტელეფონით მეგა დავიღებ ვიდეო. ჩემ ტელეფონით ვერაოდეს ვერ იმას ვუძახ. მე კომპიუტერში ჩავწერთ ხალხო. მართლა გითხრათ და ო, არა, იხვეწები. ბიჭ, მად, ლუკა, მანდა. მანდა, მანდა. ვახ, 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 აი, ამას ერთი აქვს, ამას ერთი აქვს. აი, ეგრევე მოკვდა. ყვები. ბიჭო, ჩემი ხმა რატო არ ისმის კარგად, ე? ჩემთან ხდება ამ ხმა. აი, რაღაცას ითქვას ვ, ვა, ანუ ჩემი სახელი ხო უნდა თქვას, ვაჯიკო იქით რაღაცა ვაჯი და უი ამბობს და მერე კიდე რაღაცას ვამბობს, იქით იყო, ესე იმას ამბობს რა, წყდება ხმა ხალხო და იმედი მაქვს გამოსწორდება მიკროფონი თუ დავამონტაჟებ. აუ ლუკა მე მიშველე, აუ მიშველე, ხალხო მიშველე. აუ ზემო პატარა ვარ რა რა. ხო, რამდენი კაცი დარჩა? ერთი იღა დარჩა, ერთი. არა, ორი. აი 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 კაცი. აა მიშველე ლუკა. ხო, სად მოვყავი? ეგ არის. ერთი კაცი დარჩა, ერთი კაცი დარჩა. არა, ორი. არა ბიჭო, ერთი. არა, ორი, აი. ერთი დარჩა. ბიჭო, ჩემთან დაგავს მაღლა მე მგონი. აი ეგ რა. სად არის? არ გააკვინოთ ახლა თავის შვილის მამის შვილის შვილის მამი. აი აი აი. აუ ვერ მიადგინა. აუ, კაცი აუ კიდე ორი ახლიდან დაიბადა ეს ადამიანი ხალხო. აბა რა. მეც სულ ეს იყო დაამტკიცეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და რავი, იმედი მაქვს დაალაიქებთ ამ ვიდეოს და გამოიწერეთ არხი, რადგან ვა, ბრაულერი I could do this if I wanted to. იმედი მაქვს დაალაიქებთ ამ ვიდეოს და არხს ვახ. აი ნახვამდის თორე გაბაკაშმა რა.